Rajashi, omsa da ambrulaurshi, dgeidan qoveldge konservativuli mozdraobis tsarmomadgenlobiti ofisebi funksionirebs. Akhla ukve Rajis mosakhleobas sheechleba qoveldge miigos informatsia partiis sakmianobis ideologiisa da miznebis shesakheb. Rajashi, omsa da ambrulaurshi rigit 64 ofisi gaixsna, ritits regioni sakartvelos svadasva rayonsa da khalaks sheuertda. Partiis tsarmomadgenlobiti ofisebi mtel kveqanas moitsavs. Konservativuli mozdraoba miitsavs tsin, chven gegmas 1 tsamitats ar gadauxvelt. Da, ეს პოლიტიკური ძალა საბოლოოდ მიიყვანს თავის ამომრჩეველს სოხუმამდე და ცხინვალამდე. Ისე როგორც დანარჩენ ლოკაციებზე, ყველაზე დიდი დაინტერესება და გამოხმაურება რაჭაში ახალი თაობის მხრიდან იყო. ეს მოძრაობა, რასაც ასე ვთქვათ, მიზნად ისახავს, აბსოლუტურად მისაღები უნდა იყოს. Tail საქართველოს, ასე ვფიქრობ. კონსერვატიული მოძრაობის შესახებ გავიგე და მომეწონა მაგათი იდეოლოგია, მაგათი ხედვა, სოხედველობა და მაგიტომ ვიყოფები დღეს და დაოფიცირებ ჩემი პოზიცია ამითი და მომხრე ვარ და ბოლომდე დავდგები გუჩი. Partiis წარმომადგენლობითი ოფისები მალე მთელ საქართველოს მოიცავს. Საზოგადოებას ერთი იდეის, ღირებულებების და მიზნის ქვეშ გაერთიანებს.